ანდერ გაცემის ბოლო ბლოკი იქნება ინფორმატიული. იქნება ძალიან თული სიუჟეტებით, ალბათ ყველამ იცით ესეთი ადგილი შესახებ, რომელსაც ქვია ლისი დეველოპმენტი და იქ აშენებული ახალი საცხოვრებელი კომპლექსის შესახებ და ძალიან საინტერესო აქცია მოიფიქრეს ლისის მესვეურებმა და ნახე ამ აქციის ესე ვთქვათ ნაწილი. ნაწილი. თხოვეს რომ მასულიყვნენ ლისზე და იქიდან ულამაზესი ხედი რომელიც იშლება თბილისზე დღისა თუ ღამის დაეხატათ და მეც შევამჩნია ქალაქში რამდენიმე დიდი ბანერი რომელზეც არის ასახული სწორედ ეს ხედები ასე ვთქვათ და სიუჟეტში ვნახავთ როგორ იმუშავეს მხატვრებმა და საერთო ჯამში რა გამოვიდა. ხო, მე არ ვინახავს, მოდი ნახოთ. ეს გადავწყვიტე თვითონ ქალაქის სხეული მეჩვენებინა მთები სინათლე საიდან ათდება და თუ შევინარჩუნებთ ქალაქს ხედი ლისი დეველოპმენტის საცხოვრებელი კომპლექსიდან მხატვარ ბესო არბოლიშვილისთვის შთაგონების წყაროდ იქცა. ღამის თბილისი მოციმციმე სინათლეებითა და ღამის ქალაქისათვის დამახასიათებელი იდუმალებით ერთ-ერთი ნამუშევარია ქართველი მხატვრების ახალი სერიიდან. სხვადასხვა სტილისა და ხელწერის მქონე ხელოვანები ერთმა პროექტმა და ლისი დეველოპმენტმა გააერთიანა. ღამის თბილისის სიყვარული პირველ რიგში და თან როცა შემოგთავაზებე რომ შექმნა ნახატი ღამის თბილისთან დაკავშირებით, მაგაზე კარგი რა შეიძლება იყოს ხატრისთვის. რომ რეკლამა იყოს დაფუძნებული რაღაც სიმართლესთან რა და როცა ეს ორი ერთმანეთს ეწყნის, მაგაზე კარგი რა შეიძლება რომ იყოს. მოეწონათ რა თქმა უნდა ჩემი ნახატი, მე მოვლენ და ნახავენ, აბა რა დახატა. როდესაც თბილისის ყველა ხედი უკვე დახატულია ტილოზე გადასატანად ოლეგ ტიმჩენკოს საცხოვრებელ კომპლექსს ირჩევს. ჯერ არ იცის რა დრო დასჭირდება ნამუშევრის დასასრულებლად, თუმცა მხატვრისთვის მთავარი იმ დეტალის ან განწყობის პოვნაა, რომლის ასახვაც ტილოზე სურს. რომ გავიგეთ, ძალიან კარგი მხატვრები მონაწილეობენ ჯერ ჩემი ბევრი ახლობელია, მეგობარიც არის. ხო და საერთოდ იდეაც ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ეს კომპლექსი მშვენიერია საცხოვრებლად და არ ვიცი ხა რამდენად დაეხმარება. ყველა ვარიანტში მე მგონი ისეთი სურათები, რაც მე ვნახე, რაც დაიხატა, ძალიან კარგია და თუ წლის განმავლობაში სულ იქნება, ბევრს მოეწონება, დარწმუნებული ვარ და ალბათ დაეხმარება. რა თქმა უნდა, უკეთესი ყოფილიყო თბილისის ხედი, რა, იმიტომ რომ უფრო მომგებიანია ყოველთვის, რომ სურათისთვის ვამბობ, მაგრამ რადგან უკვე ბევრმა დახატა ეს თბილისის ხედი, რო არ გამეორდეს, მე ცოტა არჩევანი მქონდა პრინციპში, მაგრამ აქედან შეიძლება მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცა გააკეთა. ხო და ვეცდები რომ გამოვიდეს რაღაც სამუშაო მაქვს ბევრი. ხელოვნება რეკლამაში კარგად აპრობირებული მეთოდია. ორიგინალური სარეკლამო კამპანიის წამოწყების იდეის მაგალითი ლისი დეველოპმენტმა მე-19 საუკუნიდან და ტულუზ ლოტრეკის მულენ რუჟის თემაზე შექმნილი ცნობილი პლაკატებიდან აიყო. იდეა 21 საუკუნეში და საქართველოში გადმოიტანა. პროექტში კი ყველა თაობის ყველაზე ცნობილი ქართველი მხატვრები ჩართო. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი კომპანიის მხარდაჭერა გამოგვეხატა ქართული ხელოვნების მიმართ. ამის გარდა ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს პროექტი ძალიან განსხვავებულია და გამოირჩევა ქართულ ბაზარზე. აქედან გამომდინარე ესეთივე სარეკლამო კამპანიის შექმნა გვინდოდა, რომელიც არა მარტო ბანალური რეკლამა იქნებოდა, არამედ ესთეტიურ სიამოვნებას მიანიჭებდა საზოგადოებას. ლისი დეველოპმენტის საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა 2011 წელს დაიწყო. ძირითადი ნაწილი უკვე დასრულებულია. თანამედროვე დიზაინის ბინებთან, თაუნჰაუსებთან და რანჩო სტილის საცხოვრებლებთან ერთად კომპლექსის მთავარი მშვენება ხედია, რომელიც თითოეული მაცხოვრებლის სახლიდან იშლება და ახლა უკვე ქართველი მხატვრების შთაგონების წყაროცაა. აქ კიდე ყველა ხედი არ გამოჩნდა, ყოველ შემთხვევაში მე და შენ რაზეც საუბრობდით, ღამის თბილისის ხედებია ისეთი თურმელი ამ ტერიტორიიდან ასე რომ თბილისის ხედიც რა მაგარია? მაგარია. ეს ხედი ხედად ჰაერა თუ ამბობენ. და თვითონ საცხოვრებელი საცხოვრებლად. კი, შესაძლოა კრეატიული იდეა იყო, მაგრამ ალბათ ეს საცხოვრებელი უნდა შეივსოს ახალი არჩეულებრივი ტექნიკით, ხო? არჩევანი ისედაც კარგი გვაქვს ქალაქში, მაგრამ ყოველთვის ასიხარულა, როდესაც
კიდევ შეემატება ქალაქს ახალი ობიექტი ხოლმე და ახლა ჩავიხედო იმდენად ახალი რომ სახელიც კი აქვს მაქს თერმი ყოჩახთიკა მაქს სავაჭრო ცენტრი გაიხსნა და მარიამ შენგელია ასგან გავიგებ შეგვაჭყიტებს მარიამი მაქს თერმში წარმოდგენილი პროდუქცია გამორჩეულია ხარისხით, დიზაინით. მაღალი ხარისხის აბაზანის მოწყობილობები უკვე 3 დღეა სავაჭრო ცენტრ მაქს თერმშია წარმოდგენილი. პროდუქცია თურქული, ჩეხური და იტალიური ნაწარმია. ჩვენ თავაზობთ იტალიური ბრენდებს, ფონდიტალი, ჯაკომინი გათბობის სისტემებში რაც შეეხება, არის უმაღლესი ხარისხის 50 წლიანი პერიოდი აქვს მუშაობის ამ ქარხნებს ევროპაში, ერთ-ერთი ცნობილი ფირმები არის და დამზადებულია იტალიაში. ეკონომიური არის წვაში, მაგალითად ქვაბები ფონდიტალის, ტაჰიტი მოდელი 24 კილოვატიანი კონდენსაციური ქვაბი. არის დეკორატიული რადიატორები დიზაინური ფირმის ფერების მიხედვით, ზომების მიხედვით და ხარისხიანი არის, რაც თავარი არის. სპეციალურად სავაჭრო ცენტრის გახსნაზე უცხოელი პარტნიორებით ჩამოვიდნენ და საკუთარი პროდუქციის უპირატესობებზე თავად ისაუბრეს. ჩვენი კომპანია წლებია ქმნის აბაზანის აქსესუარებს და ის ჯერ კიდევ წლების წინ მამაჩემმა დააარსა. ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს არა მარტო ხარისხი ამ პროდუქციას, არამედ მასთან ერთად ორიგინალურს და მაქსიმალურად მოსახერხებლობას. ჩვენი პროდუქციაც იტალიურია, ხარისხთან და გამორჩეულ დიზაინთან ერთად ფასების ხელმისაწვდომია. რაც მთავარია, მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს სამზარეულოსა და აბაზანში. სავაჭრო ცენტრში აბაზანის აქსესუარების გარდა გათბობის ქვაბებიცაა წარმოდგენილი, რომელზეც 2 წლიანი გარანტია ვრცელდება. მაქს თერმი მომხმარებელს სახში მიტანის სერვისსა და მონტაჟსაც სთავაზობს. გამათბობელი საშუალებების სრული და ფართო არჩევანი გვაქვს. აქ განსხვავებული სიმაღლისა და სიმძლავრის გამათბობლებია წარმოდგენილი. მათი მაქსიმალური სიგრძე კი 2 მეტრია. ასე რომ ჩვენთან ყველა დიზაინის სახლისთვის არის არჩევანი. კომპანია მაქს თერმი სამომავლოდ ახალი პროდუქციის შემოტანას გეგმავს. სავაჭრო ცენტრს აბაზანის ავეჯის საშხაპე კაბინები და ლამინირებული იატაკი დაემატება. კომპანიის კიდევ ერთი ფილიალი კი მალე ბათუმში გაიხსნება. შენი რაც შეგიძლია ლისი დეველოპმენტის ბინა მოაწყო მაქს თერმის სანტექნიკით ხო მე ტექნიკის მეგონა სანტექნიკა უფრო ჭარბად ყოფილა. ნუ რაღაცნაირად მეც გამიხვიძა სურვილი რომ გავაახლო ჩემი ეს ზაფხული ხო რემონტების დროა ჩემი სახლუკა ხო რემონტი არჩევა გვიან არემონტი ვი მე ხო ესე თქვი რა რაღაცა იმედი გვაქვს გამოგადგებათ ჩვენს მიერ მოწოდებული ინფორმაცია ვინც აპირებთ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება ან ახალი სახლთან თუნდაც რემონტით ჩვენ შევცვალეთ ჩვენ შევცვალეთ და დაგიბრუნდებით ხვალ შეცვლილი თემებით უკვე განსხვავებით ნახვამდის ადიოს